ძვირფასო კოლეგა ჟურნალისტებო, თქვენ ხომ არ იცით რა უბედურებას ვართ გადარჩენილი მხოლოდ იმით, რომ ჩვენს ქვეყანაში მალე LGBT პროპაგანდის შემზღუდავი კანონი ამოქმედდება. ეს რომ არ ყოფილიყო და სანაცვლოდ ქვეყანას მაგალითად ვენეციის კომისიის ბოლო რეკომენდაციების მესამედი მაინც გაეთვალისწინებინა საქართველოში მოქმედი LGBT ორგანიზაციები, თავიანთ იმ ფარველი საერთაშორისო ლობისტების დახმარებით, სულ რამდენიმე წელიწადში ქართულ მედიას სულ სხვა სრულიად უცხო ენაზე დაგვაწყებინებდნენ საუბარს. გვაიძულებდნენ მათთვის სასურველი ტერმინების დაზეპირებას და რაც თავარია სრულიად ალოგიკური და რეალობისაგან ძალიან შორს მყოფი შეფასებების კეთებას. მე დიდი ხანია შევეჩვიე იმას, რომ ქართველ ფსევდო ლიბერალებს და სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებს მოდამ გონიათ, რომ ლიბერალიზმის ანატომიაში ჩვენ რაღაცებს ვაბუქებთ და ვაზვიადებთ. ხო და ასე რომ არ ეგონოს ვინმეს, წარმოგიდგენთ LGBT სახელმძღვანელოს ქართველი ჟურნალისტებისთვის. ანუ როგორ უნდა გავაშუქოთ LGBT საკითხები? ეს ზვირფასი სახელმძღვანელო მის ავტორს ორგანიზაცია თბილისი პრაიდს რომ ვკითხოთ, ყველა ქართველი ჟურნალისტის სამაგიდო წიგნი უნდა იყოს. და ეს ასეც იქნებოდა ჩვენ რომ ვენეციის კომისიის მითითებების საწინააღმდეგო მიმართულებით არ მიუცურავდეთ. მაშასე როგორ უნდა ვისაუბროთ, რომ შემთხვევით გეებს, ლესბოსელებს, ბისექსუალებს და ტრანსგენდერებს რამე არ ეწყინოთ? როგორ უნდა ვადევნოთ თვალი მსოფლიო LGBT ტენდენციებს, რათა შემთხვევით ამა თუ იმ ტერმინის ცვლილება არ გამოგვეპაროს, თორემ ეს ორიენტაცია არეულები ისე აღშფოთდებიან, რომ ჰომოფობის და ტრანსფობის იარლიხს ვერ გადაურჩებით? სახელმძღვანელოს შესავალში პირდაპირ მიგვითითებენ, რომ დროა უკვე ვისწავლოთ რა შეიძლება და რა არ შეიძლება ვთქვათ ქვიარ ადამიანების შესახებ მედია პროდუქტის მომზადებისას. დროა ვისწავლოთ როგორ გავაშუქოთ LGBT უფლებები და რა ტერმინოლოგია გამოვიყენოთ ამ სქესს აღრეულ ადამიანებზე საუბრისას. ამა თურმე ისეთი ფაქიზი ბუნება აქვთ, რომ სრულიად ჩვეულებრივი სიტყვები და ტერმინებიც კი სტრესავთ და სულიერ ტანჯვას აყენებთ. თურმე ისიც კი არ უნდა ვთქვათ, რომ სექსუალური ორიენტაცია ან გენდერული იდენტობა ადამიანის არჩევანია, ან ეს მათი ცხოვრების წესია. ხედავთ, სადამდეა წასული LGBT შიზოფრენია. იმაზე აქცენტიც კი, რომ განსხვავებულები არიან, თურმე წყინთ. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვთქვათ, რომ ტრანსგენდერიზმი ფსიქიკური დაავადებაა. საინტერესოა, აბა რა ვთქვათ, როცა მსოფლიოს ყველაზე ავტორიტეტული ფსიქიატრები ჯონ ჰოპკინსის კლინიკიდან სწორედ ფსიქიკურ გადახრას უწოდებენ იმ უკიდურესობას, როცა კაცი იძახის ქალი ვარო და პირიქით. ამათ რომ ვკითხოთ ტრანსებს და დრაგ ქვინებს, უფრო უნდა დავუჯეროთ, ვიდრე მსოფლიო მედიცინის ავტორიტეტებს. ძველბერძნული ტერმინი პედერასტია ხომ აკრძალეს მთელ მსოფლიოში? ქართული ლიტერატურული სიტყვა მამათმავლობა ხომ მიაყოლეს? ახლა ნუიტყვით და ლექსიკონიდან უნდა ამოვიღოთ არა ტრადიციული სექსუალური ორიენტაცია, ხოლო ბიბლიიდან უნდა ამოვიღოთ სიტყვები სოდომი და გომორი. და ვინმეს ეჭვი ხომ არ გეპარებათ, რომ თუ მიუშვებთ, ესენი აუცილებლად ამოიღებენ და საერთოდ თავის დაწერილ ბიბლიას მოგვახვევენ თავს. არ დაიჯერებ და საშინლად აღარ მოსწონთ ტერმინი სექსუალური უმცირესობა. ახლა თლად უმრავლესობა დაგვიძახეთო ჯერ ვერ ბედავენ, მაგრამ გათანაბრების ამბიცია ნამდვილად აქვთ და სიტყვა უმცირესობა უკვე ეხამუშებათ. ასევე არ უნდა გამოვიყენოთ ტერმინები სქესის შეცვლა, სქესის შეცვლის ოპერაცია, სქესის არჩევა და ასე შემდეგ. ეს არაეთიკური ყოფილა. უნდა შემოვიტანოთ კიდევ ერთი უცხოური ტერმინი: ტრანზიცია. ეს მოსწონთ. საერთოდ თუ დააკვირდებით ამ LGBT ადამიანებს, საერთოდ არ მოსწონთ ქართული ენა. ყველაფერი მათთან დაკავშირებული, რაც ქართულად გამოითქმის, მათ დისკრიმინაციად და ჰომოფობიად მიაჩნიათ. გურანდა ბილიხოძე მოგიყვებათ უფრო ცლად იმ LGBT ჟურნალისტიკაზე, რომლის დანერგვასაც თბილისი პრაიდი და მისი დამფინანსებელი ამერიკული ორგანიზაციები ცდილობენ საქართველოში. დემოკრატიულ საზოგადოებაში ადამიანები გადაწყვეტილებებს ინფორმაციის საფუძველზე იღებენ. ამდენად, ინფორმირებული მოქალაქე დემოკრატიული პროცესის მნიშვნელოვანი აქტორია. მედიას კი საზოგადოების მრავალფეროვანი, სანდო და ზუსტი ინფორმაციით უზრუნველყოფის მხრივ საკვანძო ფუნქცია აკისრია. ხო და ძვირფასო კოლეგებო, იციან რა LGBT ლობისტებმა მედიის შესაძლებლობებზე და გავლენებზე? გადაწყვიტეს, რომ თავისი გარყვნილი საცეცეები აქაც მჭიდროდ გაიდგან. დასავლურ მედია საშუალებებში, სადაც ჩვეულებრივი ამბავია ერთნაირსქესიანთა ქორწინება და არატრადიციული ოჯახების შექმნა, ეს უკვე კარგად ნაცადი პრაქტიკაა. უზამოდ დიდ დროს უთმობენ LGBT პროპაგანდის წარმოებას და LGBT საზოგადოების რომანტიზებას. მაგრამ რა ხდება საქართველოში?
რომ არა პარლამენტის გადაწყვეტილება LGBT პროპაგანდის აგრძელვასთან დაკავშირებით, ალბათ ამ ტერმინის, ბინძური საცეცეების LGBT კონტექსტში თქმასაც კი აგვიგრძელებდნენ. არატრადიციული ოჯახებისთვის არატრადიციულის თქმაზე ცენზურას დაგვადებდნენ და ზოგადად მათ უმცირესობასაც კი ვეღარ დავუძახებდით. მოდით ვნახოთ რა შეა საქმე. Რამდენიმე ხნის წინ თბილისი პრაიდმა LGBT ლობის და უცხოური ორგანიზაციების დახმარებით გამოსცეს სახელმძღვანელო, სადაც ისინი გვასწავლიან თუ როგორ უნდა მოვიქცეთ მაშინ, როცა LGBT გარყვნილების შესახებ გვიწევს საუბარი და გაშუქება. ამ რამდენიმე გვერდიანი სახელმძღვანელოდ გვეუბნებიან. Რა დამოკიდებულება უნდა გქონდეს LGBT ადამიანების მიმართ, როცა ამ თემაზე ვსაუბრობთ? Რა ტერმინოლოგია უნდა გამოვიყენოთ? Რა არის სწორი და რა არასწორი? Როგორ უნდა შევარჩიოთ რესპონდენტები და საერთოდაც კარგად დავფიქრდეთ. ოდნავ მაინც მიუღებლობა ხომ არ გვაქვს ამ ნიშნით წარმოდგენილი ადამიანების მიმართ? მაშასე, დავიწყოთ. შესავალშივე გვეუბნებიან, რომ ეს თემი საქართველოში ჩაგრულები არიან და არ აქვს მნიშვნელობა საკითხს. ჟურნალისტი ყოველთვის უნდა იყოს LGBT წარმომადგენლების მხარეს, მიუხედავად ამბისა, შინაარსისა, კონტექსტისა. ასევე ისინი მოითხოვენ ამ საკითხის გაშუქების მაღალ სტანდარტსა და სრულ მხარდაჭერას. დამოკიდებულებების ნაწილში გვეუბნებიან, რომ თურმე განათლების სისტემა, რომელიც გულისხმობს ბაღებს, სკოლებს, უნივერსიტეტებს, ვერ ხედავს LGBT საკითხებს. ამბობენ, რომ პირველ რიგში საკუთარ თავშივე უნდა დავამარცხოთ ჰომოფობიური დამოკიდებულება. თლად მათი თემის წარმომადგენელი გახდითო ვერ ბედავენ თქმას, მაგრამ ცოტა ხანში ამის თქმისაც არ მოერიდებათ. სახელმძღვანელოში ასევე წერია, რომ არ არსებობს ცნება ისინი და ჩვენ. მათი პრობლემები ჩვენი პრობლემებიც უნდა გახდეს. ასევე არ უნდა წარმოვაჩინოთ LGBT ადამიანი როგორც ერთგვაროვანი ჯგუფი. ანუ გეებზე, ბისექსუალებზე, კაცად გადაკეთებულ ქალებზე ან პირიქით, არ უნდა გაგვიჩნდეს განცდა, რომ ისინი ჩვენგან განსხვავებულები არიან. ლურჯ ფონზე თეთრი ასოებით კი დაგვიწერეს, რა არის სწორი და რა არასწორი. თურმე ზოგიერთი ტერმინოლოგია LGBT ადამიანებს არასწორად წარმოაჩენს და მათ აკნინებს კიდეც. ერთ-ერთ ასეთ მაგალითად კი გვეუბნებიან. არასოდეს გამოიყენოთ ისეთი ენა, რომელიც დატოვებს შთაბეჭდილებას, რომ სექსუალური ორიენტაცია ან გენდერული იდენტობა არჩევანი ან ცხოვრების წესია. ასევე თურმე არ გვაქვს უფლება ვთქვათ, რომ ბუნებრივი სქესის გარდა სხვა გენდერის გამოგონება ან მისდამი საკუთარი თავის მიკუთვნება, ფსიქიური გადახრაა და ხშირ შემთხვევაში ფსიქიკური აშლილობაც. მაშინაც კი, როცა ამაზე მსოფლიო დონის ფსიქოლოგები და ფსიქიატრები საუბრობენ. ანუ პირდაპირ მოგვიწოდებენ, რომ ინფორმაცია, რა ჟურნალისტის პირდაპირი მოვალეობაა, არა სიზუსტით გადმოვცეთ, არამედ LGBT ლობისტების დაწერილი მითითებებით. დავამახინჯოთ და პირდაპირ ტყუილი ვთქვათ. სახელმძღვანელო გვეუბნება, რომ სიტყვა მამათმავალი არასწორი ტერმინოლოგიაა, ისევე როგორც არატრადიციული სექსუალური ორიენტაცია და ასე შემდეგ. მაგალითად, ჩვენ თუ გავიგებთ, რომ LGBT თემის წარმომადგენლებას შექმნის ოჯახი, არ უნდა ვთქვათ, რომ ეს ერთსქესიანთა ქორწინება იყო. ახალ ტერმინს გვთავაზობენ და ამბობენ, რომ უნდა გამოვიყენოთ ქორწინების თანასწორობა. მოკლედ, ამ სახელმძღვანელოში ბევრ სიგიჟეს წააწყდებით. მედია საშუალებებს სრულად ახალ რეალობას გვთავაზობენ. ახალ მიდგომებსა და სტანდარტებს, არა ინფორმაციის ზუსტად გადმოცემას, არამედ დამახინჯებას და ტყუილს გვაძალებენ. აბა სხვაგვარად როგორ აღხსნათ ის ფაქტი, რომ როცა კაცი ქალად გადაკეთდება, არ გვაქვს თურმე უფლება სქესის შეცვლა ვუწოდოთ ამ ოპერაციას. ეს თურმე არაეთიკურია. ამის ნაცვლად კი სიტყვა ტრანზიცია უნდა ვიხმაროთ. მოკლედ, მალე რომ არც ეს თავისი გამოგონილი ტერმინოლოგიები მოეწონებათ, პირდაპირ გვეტყვიან. თქვენ ხართ უმცირესობა, ჩვენ კი არაო. რაც არ უნდა სიგიჟედ ჟღერდეს, უკვე LGBT საზოგადოება მედიასაც კი მოუწოდებს რა როგორ და რანაირად უნდა გააკეთოს. როგორ უნდა გააშუქოს LGBT თემის აქტივობები, შეკრებები, ინტერვიუს და რესპონდენტის კითხვების დასმის და ფორმის ნაწილშიც კი ერევიან. მოკლედ, თქვენ თუ ხართ ჟურნალისტი და შეარჩევთ რესპონდენტს, უნდა გაითვალისწინოთ კითხვის დასმის ფორმა, რომ რამე ცუდი არ წამოგცდეთ LGBT ადამიანებზე. ან მოკლედ, საკუთარი აზრი, ისე როგორც ფიქრობს რესპონდენტი, არ წარმოთქვას. არა და ლიბერალებს რომ კითხოთ, მთავარი ჩვენთვის სიტყვის თავისუფლებაა, გვეუბნებიან. თავისუფალ სიტყვას ვიცავთო. იმას ამბობენ, რასაც ფიქრობენ და ხშირ შემთხვევაში უსამართლოდ
და კიდევ უფრო ხშირ შემთხვევაში ყოველგვარ საზღურებსაც სწდებიან. თუ თქვენ მათსავით არ ფიქრობთ, შესაძლოა მათი მხრიდან სერიოზული ბულინგის და შეურაცხყოფის მსხვერპლებიც კი გახდეთ. ამ თემიდან გამომდინარე ბევრი კითხვებიც ჩნდება. არის თუ არა ეს ორმაგი სტანდარტი? არის თუ არა ეს ზეწოლა მედია საშუალებებზე? არის თუ არა ეს ცენზურა? ამ ყველაფერზე პასუხის გაცემა, თუ გადავხედავთ მათ ქცევებსა და მოქმედებებს, ცალსახად ნათელია. დიახ, ამიტომ ახლა სწორედ ის დროა ყველაფერს თავისი სახელი დაერქვას. მათი პროპაგანდისტული მანქანა კი საპირისპირო დამოქმედდეს. ამ ეგრეთ წოდებული სახელმძღვანელოს მიზანი მხოლოდ ჟურნალისტებისათვის მეტყველების გადაკეთება და მათი LGBT მხარდამჭერ ადამიანებად ჩამოყალიბება არა. აქ ჟურნალისტის საქმიანობაში ჩარევის და მედიის ობიექტურობის პრინციპის უგულვებელყოფის კონკრეტულ მიმართულებებსაც ნახავთ. მაგალითად, როგორ არ უნდა აიღონ ინტერვიუ არასწორი რესპონდენტისგან და მხოლოდ სწორი ადამიანები როგორ შეარჩიონ. თავისუფალი მედია სტანდარტების დანგრევას ამ ეგრეთ წოდებულ სახელმძღვანელოში მთელი თავი ეძღვნება. მარტივად რომ ვთქვათ, მათ არ სჭირდებათ ქართულად მოაზროვნე ჟურნალისტი და მათ არ სჭირდებათ მედია, რომელსაც ვერ აკონტროლებენ, რომელიც მათგან განსხვავებულად აზროვნებს. კვირაში 4-ჯერ, ყოველ საღამოს 10 საათსა და 10 წუთზე, ყურადღებით დააკვირდით ლიბერალიზმის ანატომიას. რისი გადმოცემას ჩვენ ამ მოკლე დროში შევძელით, არის მხოლოდ 10% იმ შიზოფრენიისა, რომლის თავსმოხევასაც ცდილობენ ქართველი ჟურნალისტებისათვის ეს ორიენტაცია არეული ადამიანები. თუმცა ეს 10% საკმარისია იმის გასააზრებლად, რას უპირებენ ეს LGBT ორგანიზაციები ჩვენ საზოგადოებას, რომლის გარყვნის მთავარია რაღაც უკვე წლებია ქართულ მედიას ამზადებენ. დროებით.